სულიერი განვითარება არ გულისხმობს თავად სულის განვითარებას, რადგან სული თავის თავში უკვე ძალიან განვითარებულია. სულიერი განვითარება გულისხმობს ჩვენი ფიზიკური მონაცემების, ფიზიკური ბიორობოტის, ჩვენი სხეულის, ჩვენი შეგნების, ჩვენი ცნობიერების და ენერგეტიკის გაფართოვებას იმისთვის, რომ შემდეგ ჩვენში დავიტიოთ რაღაც უფრო დიდი. როდესაც სულიერებაში ადამიანი წინ ვერ მიდის, ამ შემთხვევაში უნდა დაბრუნდეს უკან და დაიწყოს ისევ თავისი ტრამვების დამუშავება და დაინახოს საკუთარი ბნელი მხარეები. რადგან ნათელში ვერ გავა ადამიანი, სანამ ის რჩავა ბნელში და არ შემოიერთებს საკუთარ ბნელ მხარეს. ამიტომაც რომ ძალიან ბევრი ადამიანს აქვს ხოლმე მომენტი, როცა იჭედება სულიერი განვითარების გზაზე, თითქოს ერთ და იგივე სიტუაციაში ტრიალებს, გონია რომ რაღაცა გარე ფაქტორებში არის პრობლემა და სინამდვილეში ის უნდა მიუბრუნდეს საკუთარ თავს და საკუთარ თავში მიიღოს ის ყველაფერი, რასაც ვერ იღებს.